მე მაკავშირებს ძალიან დიდი ხნის მეგობრობა პოეტ მაია ციკლაურთან და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი სიმღერა შეიქმნა სწორედ მაიას ლექსებზე. სკუპი სკუპი, თაგუნა, ჭია მაია და ძალიან ბევრი სიმღერა დაწერილია მაიას ტექსტებზე. და გრძელდება ეს შემოქმედებითი ურთიერთობა. არჩევანი მეორე, გაზაფხულის სიმღერა. გაზაფხულმა მოგვიყვანა, მოგვიყვანა ჰენძელები ები. ძივები ვით გაიფანტა, გაიფანტა ოქროსფერი სხივები. მოწმენდილი ზეცა მინდა, ცხრა თვალამზე შევხარი. მომიფრინდა მეცხალი და გაზაფხული მოვიდა. გაზაფხულმა მოგვიყვანა, მოგვიყვანა ჰენძელები ები. ძივები ვით გაიფანტა, გაიფანტა ოქროსფერი სხივები. Мотмендили зеца минда, цхра твалам зе шевхари. Моми финда, мецхари да, казахули мови. ამრიგო, გიყვართ გაზაფხული მე მგონი. ძალიან. წლის ეს დრო განსაკუთრებულია ჩემთვის. იღვიძებს ბუნება, ირგვლივ მწვანეა ყველაფერი და ადამიანს ემატება მეტი ხალისი, ენერგია და ძალა, რა თქმა უნდა. და რა თქმა უნდა, გაზაფხულზე მუზებიც უფრო მეტად მოგვიყვანენ, არა? განსაკუთრებით, განსაკუთრებით. მაშინ არჩევანი მესამე. სიმღერა პატარა თაგუნაზე. ოი, სიმღერა. მასონ თოლდა საიდან კაც განჯინას თან.